ის რაც მოლაპარაკების მესამე რაუნდში ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული არჩევნების სამართლიანობის ობიექტური საზომი უნდა ყოფილიყო, ოპოზიციისთვის ხაფანგი აღმოჩნდა. ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების მონაცემებზე და მიმდინარე შიდა აუდიტზე საეჭვო წვდომის შედეგად არსებული ინფორმაცია პარალელური დათვლის შედეგების კორექტირებას უკავშირდებოდა. ოპოზიციას და საქართველოს მოქმედ არჩევნებზე დაკვირვების მანდატის მქონე არასამთავრობო ორგანიზაციებს გაყალბების შინაარსსა და მასშტაბებზე მსჯელობისას პარალელური დათვლის თითქმის 2%-იანი ცდომილება არასდროს უქცევიათ მთავარ არგუმენტად. თუმცა წლების განმავლობაში ჩამოყალიბებული მყარი რეპუტაციის მქონე ორგანიზაციის მიერ ლეგიტიმაციას მოკლებული პარლამენტის პირველი სხდომის დღეს გამოქვეყნების უცნაურმა დამთხვევამ ბევრი კითხვა და ბუნდოვანება გამოიწვია. მათ შორის ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილ საზოგადოებაშიც. დროებაში და ზოგადად ფორმულაზე არაერთი სპეციალური რეპორტაჟი და გამოძიება მიეძღვნა საპარლამენტო არჩევნების გაყალბების ფაქტებსა და მასშტაბებს. მაგრამ დღეს ის ფედის გარშემო ატეხილი სკანდალის გამო გადავწყვიტეთ ყურადღების ფოკუსი უფრო საგნობრივ და რელევანტურ მოცემულობაზე გავასწოროთ. კიდევ ერთხელ და უფრო მარტივად გაჩვენოთ რა მეთოდებით, ვისი გამოყენებით და რა მასშტაბის გაყალბებას ჰქონდა ადგილი და რატომ არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა პარალელური დათვლის შედეგის კორექტირებას საერთო სურათისთვის. გაყალბების ფოკუსზე ნინო ვარძელაშვილი გვიაბობს. ეს იყო ქართული ოცნების მართლობის პირობებში ჩატარებული ყველაზე ცუდი არჩევნები, ეს პივიტი შედეგებით არ იცვლება. მე მაგალითს მოვიყვან ერთ-ერთს. მე არ მახსოვს შემთხვევა, როდესაც ბოლო 8 წლის განმავლობაში საიას დამკვირვებელს ვინმე ფიზიკურად გასწორებოდა ამ არჩევნების გარდა. ბოლო 10 წლის მანძილზე ყველაზე ცუდად ჩატარებული არჩევნები. სამართლიანი არჩევნების მიერ პარალელური დათვლით მიღებული შედეგების დაკორექტირების შემდეგაც ამ სტატუსს ინარჩუნებს 31 ოქტომბრის კენჭისღრა. ასეულობით დარღვევა და ხმების გასაყალბებლად შექმნილი საარჩევნო მანიპულაცია, რომლებმაც არჩევნების საბოლოო შედეგები მმართველი პარტიის სასარგებლოდ შეცვალა, ადგილობრივმა და საერთაშორისო ორგანიზაციებმა გამოავლინეს. პარალელური დათვლის გადათვლით ქართული ოცნების სასარგებლოდ მონაცემები 1.8%-ით გაიზარდა და 47.6% შეადგინა. პარალელური დათვლის დროს მთვლელები ალბათობით შერჩეულ უბნებზე მხოლოდ შემაჯამებელი ოქმების შედეგების მიხედვით თვლიან. თავიდან ბოლომდე რომ ვთქვათ, რომ აბსოლუტურად ცდომილებით იყო აკეთებული პივიტი და პირობითად ეს ცდომილება იყო 15-20%-იც კი, ასეც კი რომ შევხედოთ ჩვენ, ეს დღის ეს რიგიდან არხსნის ისეთ საკითხებს, როგორიც არის ფიზიკური დაპირისპირების შემთხვევები კენჭისყრის დღეს თუ გნებავ, დამკვირვებლებისთვის ფიზიკური ანგარიშსწორების შემთხვევები, მედიის საქმიანობაში ხელისშეშლა, უბნების გარეთ ის ტრადიციული პროცესი, რასაც ჩვენ ყოველ არჩევნებზე ვხედავთ, ეს კოორდინატორების და გარკვეულ ეს რაღაც მოძველ ბიჭო ელემენტების თავშეყრა. რაიმე იცვლება თუ არა არსებითად კენჭისყრის დღეს და წინა პერიოდში მიმდინარე პროცესებზე, ისევე შეჯამების როსთან მიმართებაში არსებითად არაფერი. ერთადერთი რაც დაზუსტდა სამართლიანი არჩევნების მხრიდან, ეს იყო თავად პივიტის შედეგები. პივიტი ასახავს კიდევ ერთხელ მეორებ უბანში შემაჯამებელი ოქმის მონაცემებს, ამიტომ მანამდე რა ხდებოდა უბანში, ის ვერ აისახება პივიტის შედეგებში. პარალელური დათვლის შედეგების სამართლიანმა არჩევნებმა კენჭისყრიდან ზუსტად 40 დღის შემდეგ, 10 დეკემბერს დააკორექტირა. მანამდე კი ამბავი ფაქტობრივად მართველი პარტიის ლიდერმა ირაკლი გობახიძემ დაანონსა. 9 დეკემბერს მან ორგანიზაცია ოპოზიციასთან ერთად პარალელური დათვლის დროს მანიპულაციაში დაადანაშაულა. საიდან ჰქონდა მმართველ გუნდს ორგანიზაციის ოფიციალურ განცხადებამდე სამართლიანი არჩევნების შიდა აუდიტის შედეგები სადამკვირვებლო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ეჭვობს, რომ ისევე როგორც ბევრ ქვეყანაში, მათ სატელეფონო საუბრებსაც უსმენენ. სანამ საჯაროდ გამოაქვეყნებდით განცხადებას, ამაზე ადრე საიდან ქონდათ ეს ინფორმაცია? რო გავიგო ახლა ჩემ სატელეფონო ზარებს ისმენ და ვიღაცა, სიმართლე გითხრათ, ახლა ძალიან არ გამიკვირდება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ახლა ამას ძალიან შეჩვეულები ვართ, ჩვეულებრივ ამის სტანდარტად იქცა. აუდიტის შედეგად ძალაში დარჩა ოქმებში დაფიქსირებული დისბალანსი, რომელიც უბნების 8%-ს შეადგენდა. მათ გასწორებას საალკო კომისიები გადათვლის გარეშე ადგილზე ჩასწორებით ცდილობდნენ. იყო შემთხვევები, როდესაც ერთ უბანზე ერთი ოქმის სამი ჩასწორების ოქმი დაიწერა. გაყალბებების მეთოდების საარჩევნო ადმინისტრაციაში დიდი გამოცდილების მქონე დამკვირვებლებმა აკაკი კობალაძემ და აკაკი ხუსკივაძემ შეისწავლეს. ისინი დასკვნის გამოქვეყნებიდან მეორე
დღესვე დააკავეს. წინასაარჩევნო პერიოდში და კენჭისყრის დღეს მათ გაყალბების 13 მეთოდი გამოავლინეს. ესენია: იუსტიციის სამინისტროს მიერ მოქალაქეთა რეგისტრაცია, კარდაკარის სქემა, გაყალბებული პირადობების მოწმობები, სპეციები, კომისიის წევრების სპეციები, გადასატანი ყუთების სქემა, სომხურ-რუსული კარუსელი, რეგისტრატორების კარუსელი, ფათილი ბიულეტენები, ტოტალური კონტროლი, COVID სპეცუბნები, კომისიების ყიდვა და ოქმების გაправება, მათი დათვლით ამ манипуляციებით ქართულმა უცნებამ საარჩევნო ხმების 9% გააყალბა. ამ 13 პუნქტით ნათლად ჩანს ის, რომ აქ მხოლოდ გაყალბებასთან არ გვაქვს საქმე. ეს არის ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ჟარგონისტვის ბოდიშს ვიხდი, ეს არის გაправება. გადავხედოთ ჩვენს წინა ჩატარებულ არჩევნებს, სადაც არ არის ესეთი პროცენტი არც ბათილი ბიულეტენების, არ არის ესეთი პროცენტი არც გადასატან ყუთში მყოფი ადამიანების. ეს ყველაფერი ერთმანეთზე რომ დავაჯამოთ, მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში არჩევნები აი მინიმუმ სადღაც 8-9% არის გაყალბებული. საპატიმროდან ცოტა ხნის წინ გათავისუფლებული დამკვირვებლები ამბობენ, რომ გაყალბების მექანიზმში თითქმის ყველა სახელისუფლებო რგოლი მონაწილეობს. მათ შორის წამყვანია იუსტიციის სამინისტრო. უწყებებს ინფორმაციას ეგრეთ წოდებული კარდაკარის კოორდინატორები აწვდიან. ასე ხდება მოქალაქეების ორ ძირითად ჯგუფად: ოცნების მომხრეებად და ყველა დანარჩენად დაყოფა. სიები აქვთ ამორჩევლების და ქართული ოცნების კოორდინატორები, რომლებიც უბანზე ყავთ თითოეულ კორპუსში, თითოეულ სადარბაზოში და ასე შემდეგ, ვისაც ანაზღაურებას უხდიან, ეს ანაზღაურება ქართულ ოცნებას არ უჭირს, მოდი პირდაპირ ვთქვათ, და ისინი ამ სიებს ამუშავებენ მომხრეებისა და მოწინააღმდეგეების კუთხით. საბოლოო ჯამში ეს დადებული სია თუ ვინ ვისი მომხრეა, ზუსტად იმ ბერკეტებს ეყრდნობა, რომ შემდგომში ეს ადამიანები სიიდან გაქრნენ თუ არ გაქრნენ. 31 ოქტომბერს 100,000 ბიულეტენამდე გაბათილდა. ოფიციალური მონაცემებით არჩევნებზე ბათილი ბიულეტენების საშუალო პროცენტული მაჩვენებელი 3.28%-ია, ხოლო მაჟორიტარული სისტემით ჩატარებული არჩევნების ბათილი ბიულეტენების პროცენტული მაჩვენებელი 4.14%-ია. ამ მექანიზმს განსაკუთრებით აქტიურად იმ უბნებზე იყენებდნენ, სადაც ქართული ოცნების კანდიდატების დამარცხების საფრთხე იყო. ზოგოლში ბათილად ბიულეტენების 10%-ზე მეტი მიიჩნიეს. ბათილი ბიულეტენები ადის 14%-ზეც. კონკრეტულ ოლქებში, კონკრეტულ უბნებზე, ხა ყველგან არ არის ამაზე, სადღაც საშუალოდ უკვე ოლქში გამოგდის 4.5%. ადამიანი შედის, პირობითად ავიღოს, ხაზავს რაღაც ნომერს, უღებს სურათს, უგზავნის თავის დამვალებელს. შემდეგ ამას წაშლის და შემოხაზავს იმას, რაც თვითონ უნდა. აი ეს ბიულეტენები აღმოჩნდა პრაქტიკულად ყველაზე დიდი წნეხის ქვეშ. აკაკი ხუსკივაძის შესწავლით, სპეციებითა და კომისიის სპეციების მეშვეობით ხელისუფლებამ განსაკუთრებული გავლენა მაჟორიტარული არჩევნების შედეგებზე მოახდინა. იგივე მოხდა COVID სპეცუბნებზეც. დამკვირვებლების ინფორმაციით, ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები ხმას ჯერ საკარანტინო, შემდეგ კი ჩვეულებრივ უბნებზე ატლევდნენ. არავითარ თვითიზოლაციას არჩევნების დღეს არ ქონდა მათი მომხრეების თვალსაზრისით. მათ შორის ოფიციალურად შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ იზოლაციის ვადები არ იყო გასული და საკუთარი მომხრეებზე არ არის მხოლოდ საუბარი, უშუალოდ აქტივისტებიც კი გამოუშვეს იქედან, რომ მათ ხმა მიეცათ უბნებზე. COVID კარუსელის გარდა, მართველი პარტია არჩევნების დღეს აქტიურად იყენებდა ეგრეთ წოდებულ სომხურ-რუსულ კარუსელსა და რეგისტრატორთა კარუსელს, რომელშიც დამკვირვებლებმა საუბნო კომისიის წევრები ამხილეს. მათ კონტროლში კი, როგორც დამკვირვებლები ამბობენ, ჩართულები იყვნენ სუსი და შინაგან საქმეთა სამინისტრო. ერთ ადამიანს გამოაქვს ბიულეტენი საარჩევნო უბნიდან, ხდება ამის შემოხაზვა, აძლევენ შემდეგ ადამიანს, ვინც ამ სომხურ კარუსელში უნდა მიიღოს მონაწილეობა, შედის უკვე შემოხაზულ ბიულეტენს ათავსებს ყუთში და შემდეგ იქიდან ვალდებულია გამოიტანოს სარიელი ბიულეტენი, სუფთა ბიულეტენი. დამკვირვებლები ამბობენ, რომ ძალოვანი უწყებები არჩევნების დღეს ამომრჩევლებისა და საარჩევნო კომისიის ოპოზიციური წევრების მოსყიდვით იყვნენ დაკავებულები. ხმების დათვლისა და ოლქების შეჯამების დროს ოპოზიციის დამკვირვებლები კომისიას მასიურად ტოვებდნენ.
ფიქსირდებოდა ტოტალური მოსყიდვა და უშოთ ისეთ ახლა ქვემო ქართლში საკმაოდ აქტიურად ვაკვირდებოდით იმებს, როგორიც არის გარდაბანი, წალკა, მარნეული, სადაც მთელი კომისია თავის დამკვირვებლებიან წარმომადგენლებიანად იყო ნაკითი. ამ ოქმს აქვს თან ერთვის შესწორების ოქმი და შესწორების ოქმი საათობრივად დაწერილია 23:00-ზე და 35 წუთზე. 31 ოქტომბრის. ხო, 31 ოქტომბრის 23:00-ზე და 35 წუთზე და აქ ოქმი წერია, რომ პირველის 27 წუთზე არის შედგენილი. პირველ ნოემბერს არის. ხო, იდეაში უკვე პირველ ნოემბერს არის შედგენილი, რაც შეუძლება რაში ასწორეს, რაც არ არსებობდა. რა მოიგეს აი ამ? აქ ამით მოიგეს აი ამ ერთი ოქმით ქართულ ოცნებამ ჯამში მოიგო თლიანი შედეგის რაიონში ოლქში 2%. გააყალბების თითქმის ყველა ეს მეთოდი ქართულმა ოცნებამ მარნეულში გამოიყენა. მარნეულის მხოლოდ 1-18 უბანზე ოქმების манипуляციით ქართულმა ოცნებამ რაიონში ხმების 2% მოაგროვა. პლატფორმა 20-20-ის დამკვირვებელი ამბობს, რომ გააყალბებით დაშინებით ეგრეთ წოდებული კარუსელით ოპოზიციის წარმომადგენლების მოსყიდვითა და ამომრჩევლის ნების კონტროლით ხელისუფლებამ მარნეულში მინიმუმ 5%-ით მეტი დაიწერა, ვიდრე ეს თავისუფალი არჩევნების პირობებში იქნებოდა. არჩევნების გააყალბებას ის პარლამენტთან კარავში უკვე 2 კვირა აპროტესტებს. სისტემა, რომელსაც უნდა ემუშავა, ან კანონდარღვევების წინააღმდეგ უბრალოდ გაჩერდა. უბრალოდ უარი თქვა კანონდარღვევების აღკვეთაზე და ეს იცი რატომ გააკეთა, რომ ამით არ გაეწირა სხვები. ჩემი აქ დგომას ხო არის ეს უკიდურესი პროტესტის ფორმა ამ სიცივეში, პლუს ამას კომენდატის საათს ვარღვევთ, იმიტომ რომ მე ყველაფერს ვეცადე, როგორც რიგითი მოქალაქე, როგორც კანონმორჩილი მოქალაქე და მე მგონია, რომ ანუ გამოსავალი არის პროტესტი. სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა და ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიებმა 31 ოქტომბერს უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობის საჩივრები დაწერეს. მათი უმეტესობა ოქმებში მართველი პარტიის სასარგებლოდ არსებულ დისბალანსს ასაჩივრებდა. საჩივრების ნაწილით დამკვირვებლები უბნების გაბათილებასაც მოითხოვდნენ. თუმცა არც საოლქო კომისიებმა და არც სასამართლომ საჩივრების 90%-ზე მეტი არ დააკმაყოფილა. კენჭისყრის დღეს უბნების სიახლოვეს მობილიზებულები იყვნენ მართველი პარტიის კოორდინატორები და კრიმინალურ სამყაროსთან დაახლოებული ეგრეთ წოდებული მაყურებლები. დარღვევები, რომლებიც ბიულეტენების თვლის დროს არჩანს, პარალელურ დათვლაზე გავლენას არ ახდენს. შესაბამისად, დაშინებით, მოსყიდვით და გაყალბებით ჩატარებული არჩევნების გარშემო კითხვის ნიშნები ცესკოსა და ხელისუფლების მისამართით კვლავ რჩება და პასუხებს ხელისუფლებისგან მოითხოვს.